დღეს ახალი სტილით 28 ივნის წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს. წმინდა წინასწარმეტყველ ამოსს, წმინდა მოწამეებს, ვიტეს, მოდესტოს და კრისკენტია მზრდელს, წმინდა მოწამე დულე კილიკიელს, ღირს დულე ეგვიპტელს, ნეტარ იერონიმეს ტრიდონელს, წმინდა ლაზარეს, სერბეთის მთავარს, წმინდა ეფრემს, სერბეთის პატრიარქს, ნეტარ ავგუსტინეს. ნეტარი იერონიმე ქალაქ ტრიდონში დაიბადა. მან განათლება რომში მიიღო. იგი იქ უდარდელად ცხოვრობდა, თითქოს ყველაფერი ჰქონდა, მაგრამ მალე მიხვდა, რომ რაღაც აკლდა, არამატერიალური. ამ ძიებაში მან იპოვა უფალი და 20 წლისა მოინათლა. მტკიცედ გადაწყვიტა ჭაბუკმა ღვთისთვის მიეძღვნა თავი და ბერად აღკვეცილიყო. მშობლიურ ქალაქში დაბრუნებულს დედმამა გარდაცვლილი დაუხვდა, რის გამოც უმცროს და-ძმაზე ზრუნვა მან იტვირთა. საღვთო მოშურნეობით ახსილ ვაჟკაცს ბერად აღკვეცის გადადება მოუხდა. იმ დროის განმავლობაში მან გულმოდგინედ შეისწავლა წმინდა წერილი. რამდენიმე ხნის შემდეგ კი ნეტარი მამა აღმოსავლეთში გაემგზავრა და 5 წელი იცხოვრა სირიის ერთ-ერთ მონასტერში, სადაც იგი ძირითადად წმინდა წერილზე მუშაობდა. იერონიმემ საფუძვლიანად შეისწავლა ებრაული და ქალდეული ენები. მალე ანტიოქიის ეკლესიაში წარმოქმნილი შფოთის გამო მან დატოვა მონასტერი და ანტიოქიას მიაშურა, სადაც ეპისკოპოსმა პავლინემ მას მღვდლად დაასხა ხელი. იქიდან ნეტარი კონსტანტინოპოლში ჩავიდა, სადაც შეხვდა მსოფლიო დიდ მღვდელმთავრებს, გრიგოლ ღვთისმეტყველსა და გრიგოლ ნოსელს. მალე წმინდანი რომში გაემგზავრა და სამეცნიერო მოღვაწეობა განაგრძო. იგი წმინდა პაპმა დამას პირველმა დაიახლოვა. იერონიმე არავის უწონებდა ღვთისთვის არასათნოს აქციელს და უშიშრად ამხელდა ყველას. ამიტომ რომაელმა ქრისტიანებმა მტრად შერაცხეს იგი და აიძულეს ქალაქი დაეტოვებინა. წმინდანმა ძმასთან, პავლინიანესა და მეგობრებთან ერთად მოილოცა იერუსალიმის წმინდა მიწა. მოინახულა ნიტრიის უდაბნოს ბერები და ბეთლემში დამკვიდრდა, იმ გამოქვაბულის მახლობლად, სადაც ქრისტე იშვა. იგი ასკეტურად ცხოვრობდა. ის პერიოდი იყო ნეტარი მამის შემოქმედებითი მოღვაწეობის აყვავების ხანა. მან უდიდესი წერილობითი მემკვიდრეობა დაუტოვა ქრისტიანულ ეკლესიას. დოგმატურ პოლემიკური და ზნეობრივ ასკეტიკური ნაწერები, წმინდა წერილის განმარტებები, ისტორიული თხზულებები. ნეტარი იერონიმე დაახლოებით 420 წელს აღესრულა. მისი წმინდა ნაწილები რომში გადაასვენეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო.